ჩემო ძვირფასებო, ჩემო ნიკოლოზ, ჩემო არაჩვეულებრივო ქსოვრელებო, გიო და რაღა თქმა უნდა ჩვენო ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ სანამ სტუმარს გამოვაცხადებთ და სტუმარი რომელიც ერთობს სასურველი გახლავთ ყველა ტელევიზიაში და ჩვენ ბედნიერები ვართ რომ დღეს ის ჩვენი სტუმარი. რა თქმა უნდა, ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი. მე ყოველთვის ასე ვაცხადებ და სხვა უფლებას ვერ მივცემ ჩემს თავს. ტელევიზიაში რო არ ვიყო, უფრო სხვანაირად გამოვაცხადებდი, როგორც ურთიერთობა გვაქვს მეგობრული და ძმაკაცური. მართლა რაღაცნაირად წეღან ყური მოუკარი, რომ საუბრობდა ეგ საგრიმეროში, რომ მაგათო მე ბავშვობიდან კი ბატონო, მართლაც ასეა. და ძალიან ბევრი მოგონებები და როგორც იტყვიან, სიყმაწვილე ერთად გვაქვს გატარებული. კი ბატონო. ყველასთვის საყვარელი ადამიანი, პირველ რიგში კარგი კაცი, კაი ქუთაისელი, ნიჭიერი ადამიანი, მრავალმხრივ და ამას დეტალებზე თვითონ გვეტყვის. მოკლედ, მოზარდ მაყურებელთა თეატრის მსახიობი გია გოგიშვილი, გიალია! არ დავსვი? კი ბატონო, კი ბატონო. ესე იგი, ჩემო პატე, საიდან მინდა დავიწყო ეხლა არასრული რეგალიები ჩამოთვალა ჩემმა პატამ, იმიტომ რომ გამოცხადებასაც თავისი ქრონომეტრაჟი აქვს, თორე? ხო, მოზარდ მაყურებელთა თეატრის, კინოს, სერიალების, თოჯინების თეატრის, სხვა არაფერს დააბატებდი. სოხუმის. სოხუმის თეატრი. დავით აღმაშენებელი ვარ ერთ თეატრის განხრით. ესე იგი, ჩვენ ადრე გვქონდა საუბარი, რომ თოჯინების თეატრები ბევრი გაიხსნა. გაერთიანდა. ალბათ ერთი სამი წლის წინ იყო ხო ეს ამბავი და იმ ყველა თოჯინების თეატრის ხელმძღვანელია. ხელმძღვანელი ხარ, აბა რა ხარ? სადადგმო ვარ კაცო. შენ გარეშე იქ არაფერი არ ხდება და რაღაცებს ხო. ეგრე ვაფართობთ. ეგრეა, ეგრე. გია, იცი რა? აი, ყოველ ჯერზე სულ ველოდებით და არა მარტო მე, როგორც წამყვანი, ჩვენ ტელემაყურებელი შენ ისტორიებს ახალს. ერთი შეხედვით, ჩემო კარგო რა, ფუსფუსა კაცი რო ხარ, ვიცით, მაგრამ ამ თეატრებსა და თეატრებს შორის გადასვლებს შორის ხდება ეს ამბები. ახლოსაა ბიჭო. პლეხანოვზეა ყველა, გამიგე? მე მოძრაობ რა. თურქებზე ბევრი მე ვარ იქ, იმიტომ ძალიან ხშირად დავრბინე, გამიგე და გაორებას ვიძლევი, ახლოსაა ახლა და ვასწრებ. ერეკლეს დროს ყოფილიყავი. თვითონ ისინი რო ამბობენ, ხო ეს კაცი ეს კაცი თან ვერ გებულობს მილიცია იქ, იმიტომ ხან რეიკას მივათრევ, ხან ვერც მიჭერენ, ხან რკინა მაქვს გადებული, რომ იქით ჭირდება, ხან თოჯინებს მივარბენიებ, ხან ინეს ვინა ვარ და.